რაზეც დღეს მინდა რომ გელაპარაკო, როგორც იცით და როგორც ლექციის სათაურიდანვე ჩანს, არის ჰომონაციონალიზმი, როგორც ცნება. ჰომონაციონალიზმის ცნება ბოლო წლების ქვიერ თეორიაში და ვთქვათ ყველა სექსუალობის მკვლევარისთვის გახდა ძალიან აქტუალური, ძალიან პოპულარული გახდა უცებეს ცნება, როგორც კი გაჩნდა 2007 წელს. ცნება ხა როგორც სახელიდანვე ჩანს, ჰომონაციონალიზმი აკავშირებს ვთქვათ ჰომოსექსუალობას და ნაციონალიზმს რაღაცნაირად ერთმანეთთან და სახელიდანვე მიხვდებით, რომ ეს ძალიან პოზიტიური ცნება არ არის. ამიტომ მე ძალიან დიდხანს მე თვითონ ცოტა წავუყურვა და გვერდს უვლიდი ამ ცნებას და ვფიქრობდი, რომ ახლა თქვა და აი კი ეს ესეთი კრიტიკული ცნებაა და თქვა დასავლურ ლგბტ მოძრაობებს კი გააკრიტიკებ ამ კრიტიკული ცნებით, მაგრამ მაინც და მაინც საქართველოს კონტექსტს კარგად არ შეესაბამება, იმიტომ რომ თქვა საქართველოში ლგბტ მოძრაობას ბევრი სხვადასხვანაირი გამოწვევა აქვს და მაინც და მაინც მისი კრიტიკის დრო არ არის. მაგრამ აი რამდენიც არ ვეცადე რომ წამეყრუებია და გვერდი ამიარა, მე ყოველთვის რაზეც არ უნდა ვიფიქრო, ეს ცნება ამოდის, მნიშვნელოვანი ხდება. და ამიტომ გადავწყვიტე რომ ახლა რაღაცნაირად გავითავისო ეს და სხვანაირ შევხედო, თქვათ, ქართულ მოძრაობას ჰომონაციონალისტურ კონტექსტში. უფრო კარგად რომ თქვა გლობალურ ჰომონაციონალისტურ კონტექსტში. ეხა ამაში რაც გულისხმობ ეს რა აღხსნა, მე მგონი თავიდან უნდა დავიწყო და ჯერ ვილაპარაკო იმაზე ჰომონაციონალიზმი რა არის და მე რა ვთქვა ამ ჰომონაციონალიზმს როგორც ცნებას რა კრიტიკა შეხვდა სამართლიანად სხვადასხვა ლოკაციიდან ან სხვადასხვა მკვლევარის მიერ და მიუხედავად ამ კრიტიკისა რამდენად გამოსადეგარი ან გამოუდეგარი შეიძლება იყოს ეს ცნება ჩვენი ვთქვა ქართული ლგბტ მოძრაობის რეალობის გააზრებისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს ცნება ან ჰომონაციონალისტური ანალიზი, უფრო კარგად რომ ვთქვა, არის გამოსადეგი და საერთოდ და ისეთი მნიშვნელოვანიც არის. უბრალოდ ცოტა რთულია ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ესეთი კარგი მკაფიო კრიტიკაც არის ერთგვარი რა. მაგრამ ალბათ კრიტიკაც კარგია ზოგჯერ, რომ მივიღოთ და ყველას მეგვიყია და ზოგჯერ საწყენია და ზოგჯერ არა. აი ასე. ახლა რა დავიწყო თავიდან, რა არის ჰომონაციონალიზმი. მე თვითონ ყოველთვის მაინტერესებდა სექსუალობის და ნაციონალიზმის ურთიერთკავშირი. ზოგიერთმა თქვენგანმა ეს ალბათ იცით, ზოგიერთმა ალბათ არ იცით და ახლა მოგახსენებთ. რომ ესე იყო. სექსუალობის და ნაციონალიზმის კავშირი, ვთქვათ, და გენდერის ასევე. 80-90-იანი წლებიდან ძალიან ბევრი ფემინისტის ნაშრომებში გაჩნდა. თუმცა ამ შედარებით ადრეულ, ცოტა რთული კი არის ესა დაყოფა, მაგრამ ამ შედარებით ადრეულ ფემინისტურ კრიტიკაში ნაციონალიზმის ნაციონალისტური იდეოლოგია ყოველთვის გაგებული იყო ცალსახად ჰეტერონორმატიულად. ყოველთვის ძირითადად აღიქმებოდა, რომ ეროვნული იდეოლოგიები დაფუძნებული არის ამ ჰეტერონორმატიულ ოჯახზე, როგორც მის საბაზისო ერთეულზე. და აი ამ კონტექსტში ყველა ადამიანი, ვისი სექსუალობაც და გენდერული თვითგამოხატვაც არ ეხება, არ ეთანხმება ამ ჰეტერონორმატიული ოჯახის ნორმას, არის აუცილებლად გარიყული ცალსახად ეროვნული ერთობიდან და იბრძვის ადგილის დამკვიდრებისთვის, თუმცა ეროვნულ იდეოლოგიაში თავისთავად არანორმატიული სექსუალური გამოხატვის ადგილი არ არის, იმიტომ რომ ესეთი არის იდეოლოგია. რაც სამართლიანია და ესეც არის, თუმცა აი 2007 წელს ჯასპირ პუარმა, რომელიც არის ეხლა უკვე ძალიან ცნობილი ქვიერ თეორეტიკოსი, გამოსცა წიგნი, რომელსაც ერქვა, მე თვითონ თარგმნი ამ სახელს და არ ვიცი ხა რამდენად აკურატულად ვთარგმნი, მაგრამ ამ წიგნს ქვია ტერორისტული ასამბლეა ჰომონაციონალიზმი ქვიერ დროში. ეს წიგნი რო გამოცა, მან თქვა, რომ მუდმივად იმედგაცრუებულია ამ ფემინისტური თეორიებით, რომლებიც ნაციონალიზმს და ჰომოსექსუალობას აუცილებლად ერთმანეთის საპირისპირო პოლუსებად განიხილავენ, იმიტომ რომ ბევრ დასავლურ ქვეყანაში ნაციონალური პროექტები უკვე მოდიფიცირდა და ლგბტ მიმღებლობა გახდა ნაციონალური პროექტების ნაწილი. ეხლა ამაში რას გულისხმობს ჯასპირ პუარი არის ის, რომ
თქვათ, წესიერი, კარგი ამერიკელიან, დასავლელ ევროპელიან, კანადელი მოქალაქისთვის ჰომოფობია მისაღები აღარ არის. და ეს რაღაცნაირად აი ამ ქვეყნის ღირებულებებთან და ამ ქვეყანაში კარგი მოქალაქის იდეოლოგიასთან ასოცირდება. ამით ახლა პოარი მაინც და მაინც არ ამბობს, რომ ნაციონალისტური იდეოლოგიის, როგორც ჰეტერონორმატიული იდეოლოგიის ბაზა მთლიანად შეირყა. კლიანად არ შერყეულა. უბრალოდ კონკრეტული ლგბტ, სავარაუდოდ თეთრკანიანი და სავარაუდოდ ნორმალურად თუ ნორმატიულად გამოყურებადი ადამიანების მიმართ მიმღებლობა გახდა ეროვნული პროექტისთვის და ეროვნული ღირებულებებისთვის მნიშვნელოვანი. რასაც მერე ჯასპერ პუარი ამბობს, არის ის, რომ ამ სექსუალობას და ეროვნულ ნარატივს შორის ესეთი რეკონფიგურაციის მოხდენა თქვათ, ლგბტ ადამიანების უფლებების და ტრანსსექსუალური თავისუფლებისთვის ბრძოლა გახადა ზოგადად დასავლური ქვეყნების იმპერიალისტური პოლიტიკის ნაწილი, რომლის ერთ-ერთი მანიფესტაციაც ყოველთვის იყო ადამიანის უფლებების დაცვა. ადამიანის უფლებების დისკურსი საერთოდ ხშირად არის გაკრიტიკებული, როგორც ამ პროგრესი-რეგრესის დიქოტომიაში მოთავსებული დისკურსის. რაც ნიშნავს იმას, რომ დასავლეთი ყოველთვის აკეთებს განაცხადს, რომ ის არის ყველაზე ცივილიზებული, ყველაზე განვითარებული და ყველაზე პროგრესული არეალი და დანარჩენი ქვეყნები მას უნდა რაღაცნაირად დაეწიონ. ისინი არიან განვითარებადები, ან განუვითარებლები და რეგრესულები. და ხშირად მერე ეს იდეოლოგია, რომ დასავლეთს აქვს მორალური უფლება, იმიტომ რომ თვითონ ძალიან პროგრესულია და არიგოს ჭკუა დანარჩენ სამყაროს, ძალიან ხშირად ცუდ რაღაცებს იწვევს ხოლმე. როგორც ყველამ ვიცით ალბათ. პუარი ამბობს, რომ ლგბტ ადამიანების უფლებებიც დაცვა ძალიან უფრო ზოგად იმპერიალისტურ დისკურსს მიუერთდა. და რაღაცნაირად ლგბტ ადამიანების უფლებების დაცვა გახდა პრინციპში ერთ-ერთი ცენტრალური ბარომეტრი, რის მიხედვითაც დასავლეთი თავისთავად აძლევს უფლებას დანარჩენი სახელმწიფოების შეაფასოს. და ვთქვათ, შეაფასოს ის, აქვს თუ არა დანარჩენი სამყაროს ან რომელიმე სახელმწიფოს ხელისუფლებას უნდა ქონდეს თუ არა ლეგიტიმურობა, ან იყოს თუ არა სუვერენული. მოკლედ, რასაც პუარი ამბობს, არის ეს, რომ ლგბტ უფლებები გახდა ნაწილი ზოგადად დასავლური სამყაროს იმპერიალიზმისა, რომელიც ზოგადათვე ამართლებს დასავლეთის გავლენას დანარჩენ მსოფლიოზე და ესეთ იერარქიულ გავლენას, ხო? პუარის ანალიზი ესე ძალიან ბევრმა ფემინისტმა აიტაცეს და ვთქვათ, მე ესეთი მეტაფორაც გაჩნდა, რაც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო მეტაფორა არის, რომ ვთქვათ, გეი კაცის გადარჩენა გახდა ახალი სახე ან ხატი ისლამის მიერ დაჩაგრული მუსლიმი ქალის. ბევრი ფემინისტი ახართ დარწმუნებული ვარ ამ კონფერენციაზე და ალბათ ძალიან კარგად იცით, რომ ესა რა ქვია, პოსტკოლონიალური ფემინიზმი დაუპირისპირდა დასავლურ თეთრკანიან ფემინიზმს თავის დროზე და უთხრა, რომ ეს მუსლიმი ქალის გადარჩენა, როგორც დასავლური ცივილიზაციური არგუმენტი, ძალიან ხშირად ძალიან პრობლემური არგუმენტი იყო, ხო? და არ აღიქვამდა არც ლოკალურ თავისებურებებს და გარდა ამისა წარმოადგენდა თან ერთვოდა ძალიან ბევრ მილიტარისტულ და კოლონიალისტურ იდეოლოგიას, რომელიც დასავლეთ ყოველთვის ჰქონდა დანარჩენ მსოფლიოზე, ხო? ლგბტ უფლებების იმპერიალისტური პოლიტიკის ნაწილად გახდობა ამბობს, რომ ეს არამარტოებს დისკურსის დონეზე, რა თქმა უნდა, სადაც ყოველმის პრინციპში არამარტო დისკურსის დონეზე განსაზღვრავს, ვინ არის უფრო პროგრესული და შესაბამისად აქვს მორალური უფლება, რომ სხვადასხვა რაღაცები გააკეთოს, მაგრამ ის რომ რომელიღაცა სახელმწიფო ამ მორალურ უპირატესობას იტებებს თავის თავზე, ეს ასევე მერე განსაზღვრავს იმას, რომ ძალიან ხშირად მერე ასევე ითარგმნება კონკრეტულ რასობრივად ან სხვა მხრივ დისკრიმინაციულ პოლიტიკაში. მაგალითად, აგათან ჯელოუ
იხსენებს ერაყის ომს და იხსენებს ჰილარი კლინტონის რამდენიმე გამოსვლას, სადაც ჰილარი კლინტონი თითქოს ადვოკატირებს ლგბტ უფლებებისთვის, მაგრამ სინამდვილეში ამავე მოხსენებაში ან ამავე გამოსვლაში ამართლებს ამერიკის ომს ერაყში, როგორც მეთქვარ მორალურ ნაბიჯს. ახლა უფრო ახლანდელ მაგალითებს თუ გავიხსენებთ, გავიხსენოთ დევნილების მაგალითი, როგორ დასავლეთი თითქოს თავს იცავს დევნილებისგან, სირიის დევნილებისგან, იმიტომ რომ ისინი ესე წარმოიდგენს დასავლური სამყარო, რომ არ შეესაბამებიან დასავლურ პირობებს, ხო? და ნუ რეალურად მსაზღვრებს უკეთავს. ახლა მაგალითად კანადაში ამ ბოლო დროს იყო დებატი, რომ ესე რა ქვია, ემიგრაციის სტატუსის მინიჭებისთვის ადამიანებს უნდა აუკეთონ ტესტი, რამდენად ისინი შეესაბამებიან კანადურ ღირებულებებს. ახლა ეს იმიტომ არის პრობლემური, რომ ეს რაღაცნაირად ასკვნის, რომ თვითონ კანადაში მცხოვრები კანადის მოქალაქეები ყველანი არიან ძალიან მიმღებლები და გონება გახსნილები და არასდროს თავში აზრად არ მოსვლიათ არც ქალთა მიმართ ძალადობა და არც ლგბტ ადამიანების მიმართ ძალადობა და არც სიძულვილის ენა არ აქვთ არასდროს და ასე შემდეგ, რაც ტყუილია. თუმცა ესეთი არგუმენტი, რომ ზოგადად აქ უფრო კარგად არის საქმე, ადვილად ითარგმნება ხოლმე მე ესეთ რასისტულ კონკრეტულ პოლიტიკურ ღონისძიებებში. ახლა ისევ სექსუალობის ამბავს რო დაუბრუნდა, მაგალითად საფსეი, რომელიც იტალიელი ფემინისტია, ამბობს, რომ აი სექსუალური უფლებებისთვის ბრძოლის ადამიანის უფლებებში და ამ ცივილიზაციურ არგუმენტში გადათარგმნა ასევე რასაც აკეთებს გარდა ჩაგვრისა არის ის, რომ განსაზღვრავს, რას უნდა ნიშნავდეს სექსუალური თავისუფლება სხვა ქვეყნებში დასავლეთის გარდა. და ამ სტანდარტად წარმოადგენს დასავლურ ლიბერალურ დემოკრატიას. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვათ ჰომონაციონალისტური პოლიტიკური წესრიგი წინასწარ განსაზღვრავს, რა უნდა გააკეთონ ლგბტ განმანთავისუფლებელმა მოძრაობებმა სხვადასხვა ქვეყანაში იმისთვის, რომ დასავლეთმა ჩათვალოს, რომ იქ სექსუალური დემოკრატია მიღწეულია. შესაძლოა წინასწარ განსაზღვრავს მიზნებს ლგბტ ან ქვიარ ან სექსუალური თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანების მიზნებს, მათ აქტივობებს და მათ შესაძლო პრინციპში იდეალურ შედეგსაც, ხო? თქვათ საფსე ამბობს, რომ ეს ძირითადად რაც ახასიათებს ჰომონაციონალისტურ წესრიგს არის ის, რომ აუცილებლად სექსუალური თავისუფლებისთვის ბრძოლა ემერთგვარ დანარჩენ ლიბერალურ დემოკრატიას, რაც ახლავს ინკლუზიური პოლიტიკა ზოგადად, სექსუალურ თავისუფლებასაც ამ ინკლუზიური პოლიტიკის ნაწილად განიხილავს და ვისაც გაინტერესებთ რატო არის ახლა დასავლური ლიბერალური დემოკრატია პრობლემური და ინკლუზიის ნარატივი პრობლემური, მე მგონი ამაზე ბევრი არ უნდა ველაპარაკო, იმიტომ რომ პროსტა ვერ მოვასწრებ, რომ ეს ყველაფერი ერთად შევკრა. მარე შეგიძლიათ ნახოთ, რაც უცებ შემილიო თქვა არის ის, რომ ინკლუზიის ნარატივი ძალიან ხშირად იერარქიებს არ გამორიცხავს და ყოველთვის ეს ექსკლუზიური წესრიგი, რაც მოითხოვს მერე, რომ კონკრეტულმა ჯგუფებმა ინკლუზია მოითხოვონ, ის ყოველთვის ადგილზე რჩება, ამიტომაც შედეგი ძალიან ძნელად მიიღწევა. გარდა ამისა, საფსეი ამბობს, რომ ზუსტად ეს ჰომონაციონალისტური წესრიგი ან ჰომონაციონალისტური ღირებულებები მერე დანარჩენ ქვეყნებშიც მოითხოვს იმას, რომ ლგბტ უფლებები ან სექსუალური თავისუფლებისთვის ბრძოლა, უფრო ზოგადად რო ვთქვათ, აუცილებლად უნდა გახდეს ნაციონალური პროექტის ნაწილი. აუცილებლად ლგბტ აქტივისტებმა კორექტივები უნდა შეიტანონ თავიანთ ლოკალურ ნაციონალურ პროექტებში. რაც მერე როგორც ხვდებით, არის პრობლემური პოლიტიკა, იმიტომ რომ თქვა ამ ეროვნულ დისკურსში მოქცევა ყოველთვის მოიაზრებს, რომ შენ რაღაცა ნორმატიული უნდა გახდე და უნდა გახდე წარმომადგენლობითი და უნდა გახდე რესპექტაბელური, ხო? და ძალიან ხშირად მერე იწევს ჰომონორმატიულ სექსუალური თავისუფლებისთვის მებრძოლ
მოძრაობებს. მეორე საკითხი ხარაც ამ ჰომონაციონალიზმის სხვა ქვეყნებში ჰომონაციონალისტური ღირებულებების სხვა ქვეყნებში ტრანსპორტირებას ეხება არის ასევე იდენტობის საკითხი, რაც მე მგონი ქვეფორუმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჰომონაციონალისტური ნარატივი ასევე ასკვნის, რომ სექსუალობა დაყოფილია ლესბოს, გეი, ბისექსუალ და თქვა ტრანსგენდერ კატეგორიებად და შეიძლება კიდე რამდენიმე ასო და რამდენიმე სექსუალური კატეგორია ამას თან დავამატოთ. მარა თავისთავად ეს სექსუალობის ან სექსუალური მრავალფეროვნების სტრუქტურირების და ცალსახად დასავლური მოდელია, რომელიც დასავლეთშიც ყოველთვის არ ყოფილა, ხო? ბოლო 30 წელია რაც შედარებით კარგები გახდნენ და გადაწყვიტეს, რომ გეის გეი დაუძახონ და არა შეურაცხყოფელი სიტყვა. მარა გარდა ამისა, ეს რასაც ლესბოსელი და გეი ნიშნავს, თქვა ამერიკაში ეს მაინც და მაინც ადეკვატური ამსახველი არ არის ადამიანების სექსუალური ან გენდერული თვითგამოხატვის გამოცდილებისთვის სხვადასხვა ქვეყნებში და პრინციპში ხა საქართველოშიც კი ჩვენც ის ვიცით, რომ გლობალურ თუ გლობალურ კონტექსტში ვცხოვრობთ და ეს ისა რა ქვია იდენტობის კატეგორიები დაფრინავს აქეთიკი და ბევრი ადამიანი კიდაც იდენტიფიცირდება და ამაში გასაკვირი კიდაც იდენტიფიცირდება კონკრეტულ სექსუალობის კატეგორიასთან და ამაში ხა პრობლემური და გასაკვირი არაფერი არ არის, იმიტომ რომ დისკურსი განსაზღვრავს ჩვენ როგორ აღვიქვამთ საკუთარ თავს და ხა ეს არ უნდა გადავიფიქროთ მაინც და მაინც იმის გამო, რომ ვიცით, რომ ეს სოციალური კონსტრუქცია, იმიტომ რომ ყველაფერი რასაც ვგრძნობთ პრინციპში ისაა სექსუალური სოციალური კონსტრუქცია, არა სექსუალური. მაგრამ ზოგჯერ კონფლიქტური არის ლოკალურ გამოცდილებასთან სხვადასხვა იდენტობის კატეგორიები მაინც, თუმცა ჰომონაციონალისტური წესრიგი ამას მხედველობაში მაინც და მაინც არიქმს. ეხა ბოლოს, რაც ჰომონაციონალიზმის თეორიზებას ან კრიტიკას ეხება არის, რომ როგორც ყველა მივიცით, ამ ლიბერალური დემოკრატიული სტანდარტის დაწესების თუ რას უნდა ნიშნავდეს სექსუალობის, სექსუალური თავისუფლებისთვის ბრძოლა, რომ ეს უნდა იყოს ადამიანის უფლებების დისკურსში განსაზღვრული, ეს უნდა იყოს ინკლუზიური პოლიტიკა და ეს უნდა კონკრეტული ცვლილებებისკენ იბრძოდეს. ეს ახშირად გამყარებული არის სხვადასხვა სექსუალური თავისუფლებისთვის მებრძოლი ორგანიზაციების ფინანსური დამოკიდებულებით დასავლურ ორგანიზაციებს, რაც ახლა ქართულმა აქტივისტებმა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ რომ თქვათ მოძრაობისთვის რაღაცა კონკრეტული ფინანსები მოვიპოვოთ, ამისთვის უნდა იმ ენაზე ვილაპარაკოთ, რა ენაზეც დასავლელი დონორები ლაპარაკობენ, ხო? ბარჩეტა და ჰარტოვარნი არიან ორი ტრანსნაციონალისტი ფემინისტი, რომელიც სექსუალობაზე წერენ, ასეთი იმეილის მიმოცვლის ძალიან საინტერესო სტატია სხვათა შორის. ისინი არიან ძალიან კრიტიკულები ამ იდენტობების გამეორების დაძალების მიმართ და ამბობენ, რომ ეს არის რაღაც ამას არქმევენ, რომ ეს არის კოერციული მიმიცეტიზმი, მიმიკრია. იმიტომ რომ ამბობენ, რომ თქვა ეს არადასავლელი ლგბტ აქტივისტები ან სხვადასხვა ქვეარ ადამიანები არიან იძულებულები, რომ რაღაცნაირად საკუთარი გამოცდილება გადაწერონ დასავლურ ენაზე იმისთვის, რომ თქვა დევნილად მიიღონ ან კონკრეტული ბენეფიტი მოიპოვონ დასავლური მოძრაობებისგან. და მათთვის ეს არის ძალიან პრობლემური, როგორც აქტი. ამაში შეგვიძლია დავეთანხმოთ, შეგვიძლია არ დავეთანხმოთ. მე მაინც და მაინც არ ვეთანხმები, მე ვფიქრობ, რომ ესე ცალსახად გაკრიტიკება დისკურსის ქვეყნებს შორის მიმოსვლის ცოტა პრობლემურია, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ დისკურსები დაფრინავს, როგორც უკვე ვთქვი და მაინც და მაინც ის, რომ რაღაცას დასავლური წარმოშობა აქვს, დასავლეთში შენარჩუნებული და დატოვებული, მაინც და მაინც არ უნდა იყოს. თუმცა აი ამ ფრენასაც თავისი პრობლემები აქვს, რასაც მე ბოლოში ვილაპარაკებ, იმიტომ რომ სხვანაირ გამოწვევებს უწესებს არადასავლელ ლგბტ მოძრაობებს. პირველი კრიტიკა, რაც უფრო სწორად მე მინდა რომ თქვა ჰომონაციონალიზმის როგორც კონცეფტის ან როგორც თეორიის არის, რომ ეხლა ეს ყველაფერი რაც ვილაპარაკე, სინამდვილეში ორიენტირებულია თვითონ დასავლეთის კრიტიკაზე და დასავლური თეორია, ანუ რასაც ეს აკეთებს, აი რომ
ძალაუფლების ცენტრის კრიტიკა აინტერესებს, რაც კარგია, თუ ამ ცენტრში ცხოვრობ, მაგრამ დიდად მაინც და მაინც არ არის დაინტერესებული იმითი, რას ნიშნავს მერე ის, რომ დასავლეთი ჰომონაციონალისტური პოლიტიკაა და ის, რომ ეს მისი იმპერიალიზმის ნაწილია, ეს რას ნიშნავს დანარჩენი მსოფლიოსთვის, ამას დიდად არ აანალიზებს, რაც ჩემი აზრით არის პრობლემური. მაგალითად, რას ნიშნავს ის ქართველი ლგბტ აქტივისტებისთვის, რომ ის დამოკიდებულია კონკრეტულ ჰომონაციონალისტურ კონფიგურაციებზე დასავლეთში, ეს ტექსტები, რაც ახლა ჩამოვთვალეთ, და არ ინტერესდებიან ამ საქმით, ხო? მიუხედავად ამისა, ეს შედარებით კრიტიკულად განწყობილი ტექსტები, თქვათ, მერე იღებენ ამ ჰომონაციონალიზმის ცდებას და ცნებას და აანალიზებენ სხვადასხვა კონტექსტში და მე რამდენიმე ასეთი ტექსტი ძალიან მომწონს. მაგალითად, რამდენიმე ტექსტი, რომელიც სპეციფიურად ევროპაზე ლაპარაკობს, იმიტომაც მომყავს ეს მაგალითად, რომ ევროპა ჩვენთვის უფრო ახლო კონტექსტი არის, ვიდრე თქვათ ამერიკა და ამერიკის ურთიერთმით მიმართება შუა აზიასთან. ევროპულ კონტექსტში ჰომონაციონალიზმზე ვინც ლაპარაკობენ იმაზე, როგორ ააგებს დასავლეთ ევროპა საკუთარ თავს, როგორც უფრო პროგრესულს აღმოსავლეთ ევროპის ხარჯზე, რომელიც არის ყოველთვის პოსტსოციალისტური და ყოველთვის ტრანზიციაში, და დასავლეთ ევროპას იმის საფუძველზე, რომ ის ამბობს, რომ აღმოსავლეთ ევროპა შედარებით ჰომოფობია და მაგათ არ აქვს განვითარების ლიბერალური დემოკრატიის ბევრი ხანი გამოცდილება, სუჭკუა უნდა ასწავლონ და მერე ეს ყოველთვის, რადგან ესენი ყოველთვის უპირატეს და ჭკუის სასწავლებელ პოზიციაში არიან, ეს და აღმოსავლეთ ევროპა ყოველთვის რჩება ტრანზიციაში, ყოველთვის უნდა დაეწიოს ამ ევროპას და ზენულაში ვერაფერს ვერ დაეწევა, იმიტომ რომ ევროპა თავის თავს განსაზღვრავს, როგორც იმაზე უკეთეს, განსაზღვრებისამებრ ის ყოველთვის იმაზე უკეთ, დასავლეთ ევროპა ყოველთვის აღმოსავლეთ ევროპაზე უკეთესი უნდა იყოს, ხო? იმიტომ რომ ამ პოლარობაში არის აგებული თავის თავად განსაზღვრება. მეორე, რასაც მე შედარებით აღმოსავლეთ ევროპის მკვლევარები ამბობენ, არის, რომ ეს კონსტრუირება ამ აღმოსავლეთ ქვეყნებში ლგბტ ადამიანების თვის ბრძოლას ხშირად ამძიმებს. განსაკუთრებით რამდენიმე მაგალითი არის განსაკუთრებით იმ ქვეყნების, რომლებიც უკვე არიან ევროკავშირის წევრები, მაგრამ ცოტა ბრძოლა მოუწიათ, რომ გამხდარიყვნენ. მაგალითად, კატია კალინა, რომელიც სეოს კურს დამთავრებულია და ბევრისთვის, ბევრი რა შეიძლება კიდეც იცნობდა, ლაპარაკობს სერბეთზე და ხორვატიაზე. და ლაპარაკობს სერბეთზე და ხორვატია ლგბტ უფლებების დასვასა სერბეთში და ხორვატიაში EU-ში ევროკავშირში გაწევრიანების დროს. და ამბობს, რომ ეს ჰომონაციონალიზმი ევროპისთვის ამ დროს უკვე იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ესეთ მნიშვნელოვანია ეს გარო გავითვალისწინეთ, რომ ეს ყოველთვის ეს არ ყოფილა ევროპისთვის ბოლო 15 წელია, რაც გახდა მნიშვნელოვანი ლგბტ უფლებების დაცვა, ხო? ახალი რაღაცა შეემატა მის ესეთ უკვე არსებულ იმპერიალისტურ ნარატივს, ან პროგრესის ნარატივს, ან ცივილიზაციის ნარატივს. და კალინა ამბობს, რომ აი ამ ევროკავშირში გაწევრიანების პერიოდში ლგბტ უფლებებისთვის დაცვა იყო, ლგბტ უფლებების დაცვა იყო ესეთი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მარკერი იმისთვის, რომ ეს ქვეყნები აღქმული ყოფილიყო როგორც ევროპული და ნუ მე კონკრეტული პოლიტიკაც გატარებულიყო ამისთვის, ხო? შესაბამისად, რასაც კალინა მე აღწერს, არის ძალიან საინტერესო არის, რომ ლგბტ მოძრაობების ირგვლივ დისკუსია მე მოექცა ამ ევროკავშირსა და ევროკავშირის მომხრეების და ევროკავშირის მოწინააღმდეგეების კონტექსტში. ეს უნდოდათ ლგბტ უფლებადამცველებს თუ არ უნდოდათ ეს, ხო? ამან გამოიწვია ის, რომ ეთნონაციონალისტური ძალები მობილიზდნენ ლგბტ მოძრაობის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს იყო უფრო დიდი პოლიტიკის ნაწილი. ეს ალბათ ჩვენ არც ერთს არ გულყურს, იმიტომ რომ ზუსტად ამ პროცესს გავდივართ ახლა ჩვენ თვითონ, ხო? მაგრამ ძალიან საინტერესოა, რომ ამაზე წერენ. რაც ახლა უფრო საინტერესოა, რასაც კალინა ამბობს, არის ის, რომ ეს განსაზღვრება მე რას ნიშნავს, რომ ქვეყანა ლგბტ ადამიანის უფლებებს იცავს ევროპისთვის, ასევე იყო ძალიან შეზღუდული და ძალიან კონკრეტული, დაიყვანებოდა ორ რაღაცაზე. ერთი იყო ის, რომ ხორვატიას და სერბეთს მიეღო ანტიდისკრიმინაციული კანონი, გამოიცანით ალბათ, იმიტომ რომ ჩვენთვისაც უბრალოდ ეს იყო, და მეორე იყო ის, რომ უზრუნველა იყო პრაიდების უსაფრთხოება, რასაც ახლა ჩვენ კონტექსში ევროპამ უკვე უკან დაიხია, იმიტომ რომ მიხვდა, რომ ამას ძალიან უტევდნენ, ხო? ეს იყო ის ორი მარკერი, რომელიც გახდა მნიშვნელოვანი
ქვეყნისთვის, რომ ევროპაში გავწევრიანებულიყო და ლგბტ აქტივისტებისთვის, იმიტომ რომ ამ კონტექსტში განისაზღვრა უკვე მათი ბრძოლა. ეს თვითონ უნდოდათ თუ არ უნდოდათ. და კაინ ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ორივე კრიტერიუმი დაკმაყოფილდა და რაღაცნაირად ეს შეიძლება წინსვლად მივიჩნიოთ, საეჭვო არის ეს არის თუ არა წინსვლა, იმიტომ რომ ერთი ანტიდისკრიმინაციული კანონის ეფექტურება თავისთავად პრობლემური საკითხი და ჩვენთანაც ეს პრობლემური საკითხია და ასევე პრაიდის ჩატარება მაინც იმას არნიშნავს, რომ ლგბტ ადამიანები ბედნიერები არიან ქვეყანაში, ხო? მიუხედავთ იმისა, რომ მნიშვნელოვანია, მე მესმის, რომ მნიშვნელოვანია, უბრალოდ, როცა მარტო ეს ხდება შენი განსაზღვრელი და როცა მე შენი ბედი მე აღარ აინტერესებს არავის ამის მიღმა, ცოტა არის პრობლემური. ეხა ეს მაგალითი კონკრეტული, იმიტომ ავიყვანე, რომ მე ეს მგონია, რომ ჩვენთვის არის ეს ძალიან ახლობელი მაგალითი. მეორე კრიტიკა, სანამ საქართველოსამდე მივალ, მეორე კრიტიკა ჰომონაციონალიზმის არის, რომ არის ასევე ძალიან ესეთი პრობლემური გეოგრაფიული დისკურსი ჰომონაციონალიზმში, იმიტომ რომ ჰომონაციონალისტურ თეორიაში ძირითადად ან იმის მკვლევარები, რომლებიც ამ ცნებას იყენებენ, ძირითადად სამყაროს დაყოფენ დასავლეთაც, ამერიკა და ევროპა მოიაზრება და დანარჩენ სამყაროდ. თუ ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ჰომონაციონალიზმზე ვილაპარაკოთ ქართულ კონტექსტში, ჩვენ ცოტა გაგვიჭირდება, რომ ესე დავყოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის პირველი იმპერიალისტური ძალა ამერიკა და ევროპა არ არის. ჩვენთვის ამერიკა და ევროპა პრინციპში ის იმპერიალისტური ძალებია, რომლებსაც ახლა გვინდა რომ ივეკეთოთ, ხო? ჩვენ გეოგრაფიულ ლოკაციაში ეს დასავლეთი და ვერსუს დანარჩენი სამყარო მოდელი არ ითარგმნება. ჩვენი აპრიორი იმპერიალისტური ძალა არის რუსეთი. ეხა და არსებობენ დეკოლონიალი მკვლევარები, მე და ერთ-ერთი გენდერის მკვლევარი, რომელიც იმედია რომ ან იქნება, ეხლა ლაპარაკობდით მადინა კლოსტანოვა, რომელიც აანალიზებს თქო პოსტსაბჭოურ კონტექსტს, როგორც რუსეთის იმპერიის, რომელიც თვითონ დასავლეთისთვის არის საბალტენ იმპერია, საქართველოს ან დანარჩენი პოსტსაბჭოთა კავშირი არის რუსეთის კოლონია, ანუ არის რაღაცნაირად მეორადი კოლონია, იმიტომ რომ თვითონ საბალტენ იმპერიის კოლონია არის, ხო? მაგრამ ხა ამ თეორიებს რო თავი დავანებოთ, მნიშვნელოვანი არის ჩვენ კონტექსტში, რომ გეოგრაფია კარგად გავიაზროთ და ესე პირდაპირ გადმოვთარგმნოთ ჰომონაციონალისტური თეორია, ხო? რატო არის მნიშვნელოვანი უბრალოდ, რომ ამ გეოგრაფიის გააზრებისთვის ეს დასავლური ჰომონაციონალიზმი ძარ დაგვავიწყდეს. რასაც მე ვფიქრობ არის, რომ თქვა ჩვენ თუ გვინდა რომ ვიფიქროთ იმაზე, რა ხდება რუსეთში და თქვა რუსული ბოლო წლების, რაც ყველამ ვიცით, ეს ტრადიციონალისტური იდეოლოგია, რომელიც ასევე იმპერიალისტური იდეოლოგიაა, ხო, და რომელიც ცდილობს, რომ რაღაცნაირად განაცხადი გააკეთოს პოსტსაბჭოთა სხვადასხვა პოსტსაბჭოთა ქვეყანაზე და მათ შორის საქართველოზე, როგორც მის კუთვნილ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ მასთან ღირებულებათა ღირებულები უფრო ერთია, თუ რაღაცა და ამ ღირებულებებს თვითონ მე აქტიურად იმპლემენტაციას უკეთებს ამ ქვეყნებში. ჩვენ რო გავიგოთ რუსეთში რა ხდება და განსაკუთრებით სექსუალობის კუთხით რუსეთში რა ხდება, ეს რუსეთში რაც ხდება, ეს უბრალოდ რეგრესულ პოლიტიკად კი არ უნდა განვიხილოთ, რომელიც ესე თავისთავად ჰომოფობიურ რუსეთში წარმოიშვა. ჩვენ ეს პოლიტიკა უნდა დავინახოთ როგორც პასუხი დასავლურ იმპერიალიზმზე, რომლისთვისაც ჰომონაციონალიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რუსული, ვთქვათ, ანტი ლგბტ დამოკიდებულება, ესე არსაიდან კი არ გაჩნდა, პირდაპირ პასუხობს დასავლურ ჰომონაციონალიზმს. ეს რაღაცა რეგრესისული ბნელი წარმონაქმნი კი არ არის, ეს არის ალტერნატიული იმპერიალისტური ცივილიზაციური არგუმენტი. რუსეთი ცდილობს, რომ თავი წარმოაჩინოს როგორც ალტერნატიული ცივილიზაცია გარყვნილი დასავლეთის წინააღმდეგ და კითხოს, რომ შენ ჩემი ნაწილი უფრო ხარ, ვიდრე იმისი, ხო? ეხა ეს ძალიან საშიში იმიტომ არის, რუსული დისკურსი, იმიტომ რომ სინამდვილეში, რასაც აკრიტიკებს დასავლეთში, ის მართლა ხდება. ანუ და შესაბამისად, მე ეს ძალიან ბევრ რეზონანსს ნახულობს ადამიანების გულში.
უბრალოდ კი რაღაცებს კიდეც უგონებს დასავლეთს რა და ისე რა ქვია პროპაგანდას კარგად ჩართულია, მაგრამ რასაც უგონებს სტრატეგიულად ადგილებში უგონებს. შენ რო ეხა ეს ყველაფერი რაც ვილაპარაკე, ეს შეიძლება რომ პუტინსაც ელაპარაკა, უბრალოდ პუტინის ღირებულებითი ბაზა სხვა იქნებოდა და ჩემი ღირებულებითი ბაზა სხვა არის, ხო? მე არ ვფიქრობ რომ სექსუალური თავისუფლება ცუდია, კარგია. და მე ვფიქრობ, რომ ეს არა ქვია, ნაციონალური ღირებულებები უნდა მოიღეს. მაგრამ ის თუ რა კონფიგურაციებში არღვევს, ან როგორი რასისტული არის დასავლეთში ამ ნაციონალისტთა სექსუალობის კონფიგურაციის რღვევა, ამას ძალიან კარგად ხედავს რუსეთი და სტრატეგიულად პასუხობს ამას. ჩვენ რა რაღაცნაირად ეს ჩვენი კონტექსტი შევაჯამოთ, ჩვენთან რა ხდება, ჩვენ ეს უნდა დავინახოთ, აი ამ ბევრი იმპერიალისტური იდეოლოგიების ერთმანეთთან კავშირად. მაგალითად, თქვა 17 მაისის ანალიზი, უნდა დავინახოთ როგორც რაღაცა კონკრეტული იდეოლოგიური ძალების მხრიდან საქართველოში არსებული ჰომოფობიის სტრატეგიულად მობილიზება კონკრეტული სხვა იდეოლოგიის წინააღმდეგ. იგივე ეხება ანტიდისკრიმინაციულ კანონსაც და ეს არის სიმბოლური, რომ სწორედ პრაიდთან მიმსგავსებული აქცია და სწორედ ანტიდისკრიმინაციული კანონი გახდნენ ძირითადი დარტყმის სამიზნეები, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის ის კონკრეტული ქვაკუთხედები, რომელსაც ვთქვათ ჰომონაციონალისტური და შესაბამისად იმპერიალისტური დასავლური სექსუალური პოლიტიკა ეფუძნება თვითონაც, ხო? ეხა ეს ყველაფერი რაც ვილაპარაკე, ეს რას ნიშნავს? ეს არის ესეთი, რა ქვია, ზუსტად რას ნიშნავს პრინციპში მეც არ ვიცი, მაგრამ მინდა რომ რაღაცნაირად ეს რუკა რაღაცნაირად თავში გქონდეს, იმიტომ რომ გონია რომ ნიშნავოვანი რუკა არის. რასაც ეს ახ მე არ ვამბობ რა, რომ აქედან გამოსავალი ისაა, რომ უიმე ცუდი ყოფილა ეს პრაიდები და მოდი ახლა აღარ ჩავატაროთ, ან ანტიდისკრიმინაციული კანონი არ მივიღოთ, იმიტომ რომ ცუდი ყოფნის დასავლეთს ნდომებია და ამიტომ ახან მარტო იმას უნდა თქვენ არ უნდა მივიღოთ. ესე არ არის. უბრალოდ ჩვენ როცა ამ აქტივობებში ვერთვებით, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს უფრო დიდი გლობალური პოლიტიკის ნაწილია, ვიდრე ლოკალური. და შესაბამისად სხვადასხვანაირი ბექლეში შეიძლება მოყვეს. ხა? რასაც ვამბობ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ერთი მხრივ ეს ჰომონაციონალისტური გლობალური წესრიგი, რასაც ამდენი ხანი ვილაპარაკე, რაღაცნაირად გვაძლევს იარაღებს, რომ კონკრეტული რაღაცები შევცვალოთ, მეორე მხრივ ხდება პირდაპირ სამიზნე რაღაც ალტერნატიული ძალების მხრიდან დარტყმის და გარდა ამისა ეს ცვლილებები ჩვენ ისე გვეხვევა თავს, რომ კარგად არ ვიცით, ჩვენ გვინდა ეს ცვლილებები თუ არ გვინდა ეს ცვლილებები. აი ამ კონტექსში მე მგონია, რომ აქტივიზმის რაღაცნაირი ფრთხილი გზები არის მოსაფიქრებელი. ან ყოველ შემთხვევაში ბევრი ევერნესი არის საჭირო, რომ აქტივიზმის გზები მოვიფიქროთ. ეხლა დასკვნის სახით, რა ვთქვა, ეს ყველაფერი მე ვიფიქრე მაშინ, როცა თვალს ვადევნებდი, რა თქმა უნდა. ბევრს არ ვლაპარაკობ, მაგრამ თვალს ყოველთვის ვადევდებ. თავს ვადევნებდი წლევანდელი 17 მაისის ირგვლივ დისკუსიას და ვხედავდი, რომ ეს დისკუსია იყო ფორმირებული ამ დიქოტომიაში, რომ აბა ვინ არის გამბედავი, ვისაც უნდა რომ გარეთ გავიდეს და ვინ არის უსაფრთხოებაზე და სიბნელეზე ან არახილვადობაზე ორიენტირებული. ანუ რაღაცნაირად დიქოტომია იყო, რომ გამბედავებსა და არაგამბედავ აქტივისტებს შორის. და მე მგონია, რომ ეს არ არის, ეს არ შეესაბამება არსებულ რეალობას, ან კონკრეტული პოლიტიკური აქტივის მნიშვნელობას და ამიტომ გონია, რომ ეს რუკის თავში ქონა კარგი არის, როცა ესეთ გადაწყვეტილებებს ვიღებთ, ან ვიღაცას ვაბრალებთ, რომ გამბედავია, ან ვიღაცას ვაბრალებთ, რომ არ არის გამბედავი. თუმცა ამაზე მე დარწმუნებული ვარ, რომ კინოულ თემას შევეხე და ამაზე ბევრი დავაა შესაძლებელი და ძალიან ღია ვარ, რომ ამ დავას ვუსმინო პრინციპში, იმიტომ რომ კარგად არ ვიცი მე თვითონ რას ვფიქრობ. უბრალოდ ეს არის ბევრი ინფორმაცია, რომელიც თავში მაქ და რომელიც რაღაცნაირად დაწურვასაც ვფიქრობ. არ ვიცი, დასკვნის სახით ალბათ უნდა ვთქვა ის, რომ პრინციპში რაც უკვე ვთქვი, რომ
თუ ვიფიქრებთ, რას ნიშნავს ქუიარ აქტივიზმი, ქუიარ აქტივიზმი განსაზღვრებისამებრ, ან ქუიარ განსაზღვრებისამებრ, ან ერთ-ერთი განსაზღვრებისამებრ ნიშნავს, რომ შენ ადვილად წაკითხვადი არ ახარ, პირდაპირ არ ამბობ ვინ ახარ, ხო? ბევრი განმარტება ქუიარს, მაგრამ ეს ერთ-ერთი არის, შენ აბნევ, თუნდაც იმით აბნევ ადამიანს, რომ ისეთ ტერმინს იყენებ, რომელიც პრინციპში შენ ჩაგვრას ემსახურებოდა ბევრი წელი, ხო? მე ვფიქრობ, რომ თუ გვინდა, თუ ქუიარ აქტივიზმი, თუ ჩვენ აქტივიზმს გვინდა, რომ ქუიარ აქტივიზმი დავარქვათ, სხვადასხვა სტრატეგიების ფიქრის მოფიქრების დროსაც მნიშვნელოვანი არის, რომ ესეთი დამაბნეველი, თქვა ჰომონაციონალურ კონტექსტში ძნელად ამოსაცნობი სტრატეგიები მოვძებნოთ. ეხლა ეს ძალიან ძნელია, თქვა რა არის ესეთი სტრატეგია, მე კარგად არ ვიცი. მაგრამ ალბათ კი არა, ნამდვილად შესაძლებელია. ხოთ არ ვიცი, დავიპენი, ძალიან ძნელი არის დასკვნების გაკეთება, მაგრამ მომინდია თქვენთვის, რომ ეს ბევრი ინფორმაცია, რაც ძალიან ვეცადე, რომ ჩამედია 37 წუთში, გაანალიზოთ და დისკუსიაში რაღაცნაირად გამოიყენოთ.